წარმოდგენილი რაოდენობის ხალხია. მეცემად ვაკვირდებოდი და რესპუბლიკის მოედნიდან არ შეიძლება და ადამიანები უერთდებიან და უერთდებიან აქციის მონაწილეებს. ეს არის პასუხი აი ძალადობაზე, რაც არის ესეთი სისასტიკე. მე 90-იანი წლების მინახავს, მაგრამ ესეთი სისასტიკე, როგორც უსულოს ადამიანებს, მართლა არ მინახავს. ეს ხალხი სად დაიბადა, სად გაიზარდა, სად ცხოვრობენ, შვილები არ აქვთ, ან ოჯახები არ აქვთ, ან სახლში რომ მიდიან, შვილს როგორ ეხუტებიან, ან მეგობარს როგორ ელაპარაკებიან. ეს არის პასუხი დაყალბებულ არჩევნებზე, არ დაგვავიწყდეს, რომ ამათ აქვთ მიტაცებული ძალაუფლება, ძალაუფლება არის ხალხის, ეს მიიტაცეს. ეს არის პასუხი დაყალბებულ არჩევნებზე, ეს არის პასუხი აი თვითმარქვია ხელისუფლებაზე, თვითმარქვია მთავრობაზე, თვითმარქვია პარლამენტზე, ეს არის პასუხი იმ განცხადებებზე, რაც განაცხადეს, ხო, კონსტიტუციის დარღვევაზე. რეალურად კონსტიტუციური გადატრიალება, ხო, მიმდინარეობს კონსტიტუციური გადატრიალება. გაზი გაუშვეს ახლა, ხო, გაზი გაუშვეს, ისევ გაზი გაუშვეს. ადამიანებს რაღაც წარმოუდგენელი რაოდენობის გაზს იყენებენ, ეს რაღაც ახალი აქ თეთრობა შემოტანილი, იმიტომ რომ ასეთი მხუთავი ახლა ამდენი ორივე იმაზე რუსულ კანონზე და მერე ხო ასეთი მხუთავი გაზი არ ვიცი, ეთყობა რაღაც ახალი შემოიტანეს, მოსკოვმა ეთყობა რაღაც ახალი მიაწოდა. მადლობა ბატონო, კი ამბობთ. მადლობა თქვენ, მადლობა, ძალიან მაგარია, რომ ძალიან მაგარი, რასაც თქვენ აკეთებთ, არ ვიცი, აი ეს მედია რასაც აკეთებს, არ ვიცი მართლა, აი თუ ამ დღეებში ვინმე არის გმირი ამ ახალგაზრდებთან ერთად და იმ ხალხთან ერთად, ვინც რუსთაველზე დგას, ვინც სხვა ქალაქებში გამოდის, ბათუმში, ხაშურში გამოსულან, დღეს ხოროწყუში იყო გამოსვლა, სადაც გამოდიან, მე იმედი მაქვს, რომ ხვალ კიდე უფრო მეტი გამოვა ამ ადამიანებთან ერთად, მედია არის ნამდვილი გმირი აი ამ დღეებში. მადლობა თქვენ, თქვენი საქმიანობისთვის.